ყოველგვარი გაზვიადების გარეშე გეუბნებით, რომ ეს იყო ღამე, როდესაც ტყეში ყველაზე მეტად დავიძაბე. იმიტომ რომ ჩემს კარავთან ღამით დათვი მოვიდა. მე კი მის დასაფრთხობად გარეთ იარაღის გარეშე გავედი. ეს ალბათ ადრენალინის ეფექტია. აი დათვს რაც შეეხება, ვიდეოში აუცილებლად ნახავთ, რადგან მე მისი დაფიქსირება შევძელე. ავედით უკაცრიელ ადგილას, სადაც ხალხი აღარ დადის. ამ ადგილზე ადამიანთა ყველაზე ახლოს რაც არის, ესენი არიან ცხენები, რომლებიც აქ გაშვებულები ვიპოვეთ. დავრჩით, მოამზადეთ გემრიელობები და ყველანაირად ვცადე, რომ დათვი გამომეჭია. ჩაუჯექით მეგობრებო და არ გამოტოვოთ არც ერთი წამი. მანქანას აქტოვებ, აქეთ მანქანები საერთოდ არც დადიან. აი აქ, წინ ტალახიანი მონაკვეთი რაც მოჩანს. მეწყრული ადგილია რა, ქვემოთ არის აი გადაწოლილი, რასაც ქვია და ახრაც სველი არის, ტალახია რა და გარისკვით არ გავრისკე, იმიტომ რომ შეიძლება სიმძიმეზე დაიძრას ან ქვემოთ ჩამithრიოს და იქით არის ძალიან დიდი ხევი. ჩათვალეთ, უნდა დაემშვიდობა მანქანას. შრალზე გადამივლია. მოკლედ, აქ დავტოვებ. დანარჩენ გზას უკვე აქეთ ბილიკი მიუყვება და გავაგზავნებთ ფეხით. ემალი ჯერჯერობით გრილი ამინდი გვაქვს, მზე აღრუბელი, ხან მეორე. მაგრამ დღეს წვიმა მოსოლნე. ამ შეკიდულ აღმართს მიუყვებით. ძალიან გაფუჭებულა გზა. ოდესღაც მანქანა ავიდოდა. ახლა მხოლოდ საქონლის კვალია და ცხოველების. მაგარი ტალახია. კი ფეხსაც მე ისე არ ჩადგა, თორე შიგნით ჩაგრჩება, გაქრდის. ვა, ცხენები. ამოვედით ეგრეთ წოდებულ გორელებში. ბაბუა მითხრა, რომ რო ახალთ იქით ცაცხვიაო, გონი ეს, კი ეს არის ცაცხვი. იმის იქით ჩაუყევი და დათვები და მგლები იქით დადიან, ძროხებსაც თუ იქით იჭერენ ხოლმეო და ჯერ ჩვენ ადგილი მოვდენო დასაბანაკებელი და იქით მერე მივა. მაგრა დამცხა მეგობრებო, სულ დავსველდი რა. ცოტა დავიღალე კიდეც. და დიდი ხანია მოვდივართ, სულ შეკიდული აღმართია, ცალკე ტალახი და დიდი ბარგი მაქვს ძალიან. აისო, საშიშია ცხენი, გამოვდი. რაო, ცხენუკა, რაო. დაიჭირე გიოს წამს იარაღი მოვიდა. აისო, გაჩერდი. რაო. მოდი, ხელს დაკეთებ. რაო. ეს პატარა კვიცი. აისო, გამოდი აქეთ. მოდი, მოგიფერები. შენ გინდა მოფერება? არაფერი არ მაქვს, საჭმელი არ მაქვს. ამას ძალიან მოვეწონე. ამოვედით მეგობრებო. აქ არის ერთადერთი გორა და ეძახიან გორელებს. ესეთი საოცარი ხედი გვაქვს. ჩვენს წინ უზარმაზარი ტყიანი მთები. აქეთ უკვე აღარაფერი არ არის, აი ქვემოთ, ცოტა აქეთ არის წმინდა თევდორეს სახელობის ეკლესია, სადაც არაერთხელ მაქვს ვიდეო გადაღებული და აი მთის წვერში არის წმინდა გიორგის ეკლესია, სადაც ადიან ხოლმე თუ არ ვწდები ივლისის ბოლოსკენ. მან ყოფილი ვარ ორჯერ დარჩენი, თქო მაშინ უფრო პატარა ვიყავი.
აქაც არის სადღაც ეკლესიის ნანგრევები, როგორც ცოტა ისე მახსოვს და აქეთ არის კიდე რაღაც აი ამ წმინდა თედორეს ეკლესიის გადმოღმა არის რაღაც ქვის შენობა, რომელიც არავინ არ იცის რა არის და არც შესასვლელი არ აქვს. ეგეც ოდესმე მინდა გადავიღო, თავარია მივაგნო. უბრალოდ ხალხი მეგობრებო, საერთოდ აღარ დადის რა. ზოგადად სოფლები ხო იცლება განსაკუთრებით მაღალმთიანი. აი მაგალითად რაჭაზე რო ვთქვათ, ძალიან იცლება სოფლები რა და შესაბამისად აი აუდესღაც რო იყო ეს ბილიკები, სადღაც მისასვლელი და რაღაც ბილიკებიც აღარ არის, უეკლებითაა სავსე. საქონელიც კი აღარ დარჩა რა ჩვენ სოფელში გონის 3-4 ძროხა ჩამოვიდეს ხოლმე, როცა მახსოვს ბავშვობაში რო ჩამოდიოდით ხოლმე დასასვენებლად, ძალიან ბევრი ძროხა ჩამოდიოდა ხოლმე. შესაბამისად, აი როცა ადიოდა სუფთა კარგი ბილიკი, ეგრე აღარ არის. ეს იქნება დღევანდელი ჩვენი ადგილი ამ ხის ძირში, ეს ვაშლის ხე არის. აი ეგ კავშირი კარავს. მოდი ჩემთან, მოდი. რა მოხდა? არაფერი არ მაქვს ისე. გინდა კამფეტი? ეტა ცხენისთვის შეიძლება კამფეტი. მივდივარ მეგობრებო, რომ დავაყენო ფოტოხაფანგი, ქათმის გულღვიძლი, ნაწლავები, რაღაცები წამოვიღერო, სატყუარად დავდო. კამერა უნდა დავაყენო, იმედია თქვენ არ იქნებით მაგ კამერაში. ბაბუამ დეტალურად ამიხსნა, სად უნდა წავსულიყავი, ისა ესა. ეს დიდი ცაცხვი მითხრა ახლა ჩემს უკარო ხედავთ. მაგ ცაცხვს გაცდიო და ქვემოთ ჩადიო. ორა ცუდი დაღმართია. ცხენები მოძრაობენ, აი მაგათ ნაღორს მივყვები. რომ მანდ უნახავ მტაცებს მე. აქეთ უკვე მგონი კაი ადგილი არის. ბევრი ნავალიც არის. გაშლილიცაა რომ რამე და დავაყენო მართლა რაღაცა რომ გაიაროს. კამერას რო არ ეფარებოდეს. აი აქეთ ძალიან გადაჯეგილია და მოდი იყოს აქ დავაყენებ. აი ნაძვზე მივაყენებ და რავი, ღმერთვაქნას და რამე გამოიაროს, დავინახო. დავაყენე. აუ ყარს. ყობა სიცხეში. თუ ეთანეს ნაწლავები და რაღაცები. ბოდიში მეგობრებო, რამის ყულია მერია რა. იმედია მივარამე. არ ძალიან დაბალზე არ მაქვს დაყენებული. არც ძალიან მაღალზე. ისე მაქვს საშუალოზე, რომ თუ რაც გაივლის, რავი, დაფიქსირდება და იმედია რაღაცა იქნება. დავბრუნდები ახლა კარვისკენ. ერთსულ მაქვს ეს ნაგვის პარკში ჩავდო. საშინელი სუნია. აი ეს ცხენი რო კიდევ თვალს არ მაშორებს მეგობრებო დაამოღამეთ. ძალიან მოვეწონე. აი ისეთ საოცარ ხეთზე ვართ. ისეთი საოცარი ჰაერია ჩვენთან, რომ აი უბრალოდ აქ ვიჯდე და მეტი არაფერი არ მინდა რა. დღეს არ იდარდოთ მეგობრებო. ჩემთან და გიოსთან იქნება ჩემი ნადირი. ტყვეების ბრომა წამოვიღე. მაგრამ პირადად საერთოდ არ ვდარდობ. 100%-ით არწმუნებული ვარ, რომ დაწებელი ეგრე არ მოვა რა. აგერ ქვემოთ ტაიმლაფსებს ვიღებ. იმთაზე ძალიან მაგარი ღრუბელია და წვიმაც იქიდან წამოვა ჩვენკენ. ჯერჯერობით ამინდი არ ჩქარობს. შეშა ბრომად არის. ეს ვაშლის ხე. ხმელი ტოტებითაა სავსე. მოვაჭრი და ეგ არის.
მეგობრებო, რაჭაში მქონდა წამოღებული, მქონდა რა მაქვს. ჩემი FPV დრონი. აქ საოცარი იქნებოდა, ახლა დრონის აშვება და აი მთებზე გადაფრენა რა. უბრალოდ ძალიან ცუდი რაღაც მოხდა. არ ვიცი საერთოდ როგორ მოხდა. ელემენტები რო შევაერთე დასატენად. ერთ-ერთ ელემენტზე მიწერს, რომ დრონის ელემენტზე მიწერს, რომ მე-6 კაბელი არის გაწყვეტილი. ელემენტებს ასე ვერ იყიდი, FPV დრონის ელემენტები თუ არ ვცდები, ლითიუმის ელემენტებია. ეს არ იყიდება, რა უნდა გამოიწერო. სანამ ის ჩამოვა ისა და ძალიან ცუდია, მაგრამ რავი რა, რაჭაში გაიმაზა დრონის კადრები. მართლა საოცრება იქნებოდა, წარმოგიდგენთ, აქ რო დრონს აუშვებდი და აი მთებს და ტყეებს გადავუვლიდი. ეგ არაფერი, დრონი დაგვაკლდება, მაგრამ თბილისში ჩავა თუ არა ვიყიდი ახალ ელემენტებს და მაგაზე პრობლემა სხვა დროს აღარ იქნება, რამდენიმე წვილი მექნება. აქაც შევაგროვე შეშა, აქ ცოტა დასანთებად. აი ეს დიდიც კარგად დაიხერხება, დიდხანს დაიწვება, ეს კარგი ხმელი ხია რა, არის გამოფიტული და დამპალე. ცხენებს რაც შეეხება, წეღან აქ იდგნენ ყველანი და უცებ სირბილის ხმა გავიკეთე, რავი, ძალიან სწრაფად დაეშვნენ ეს და რის შეეშინათ ან რატო გაიქცნენ, არ ვიცი. დაისვანი კი ჩაოლებრივადაა, რამე რო იყოს ახლოს წესით სუნით იგრძნობდა. ისი ახლა აქაურობაზე ფიქრობდი და დარწმუნებული ვარ. დრო მოვა და აქაც ამოვა ხალხი და აქაც გააშენებენ ვენახებს რა, იმიტომ რომ რაჭა თან იცლება სოფლები რა, სულ უფრო და უფრო ნაკლები ხალხი ჩამოდის, უფრო და უფრო მეტი მიტოვებული სახლი ჩნდება სოფელში, აგეკაი შეშაც, მაგრამ თანაი უფრო მეტი ვენახი შენდება. შესაბამისად რატომაც გონია. აქეთ რა უნდა გზის ამოყვანას, არაფერი ისეთი არ არის. ერთი კაი ტრაქტორი რო ამოატარონ და მე დაიყაროს კლდის ქვა, მშვენიერი ვენახები გაშენდება, იმიტომ რომ ხალხი ადრეს ჩემ ბავშვობაში რო ჩამოვდიოდით ხოლმე და რაღაც მინდვრებით რო ჩანდა რა, როგორც ახლა ეს მინდორი არაფერი რო არ ხდება. ახლა ეგეთ მინდვრებს რო ამოუყევით ვენახები იყოსო. აი არის ხალხი თუ დაუბრუნდება სოფელს. აი მე მაგალითად თბილისში დავიბადე, თბილისში გავიზარდე, მაგრამ თბილისი საერთოდ არ მიყვარს. აღარ უფრო სწორად. და სიამოვნებით ვიქნებოდი სადმე ბუნებაში და სიამოვნებით ვიცხოვრებდი ეგრე. თბილისი გახდა რაღაცნაირი საზიზღარი, გადატვირთული. ძალიან გადატვირთული არის, ძალიან გადატენილია რა. სადმე წახვალ სუსაცობში დგახარ. საშინელებაი ცხოვრების ხარისხი კლავს და რაღაცნაირად გაავადმყოფებს, ასე მგონია დიდი ქალაქი ადამიანს და ესეც საოცრებაში რო ხარ და ასეთ ჰაერს უნქავ და ასეთ თევს უყურებ, რაღა მოგკლავს ხო? მაგარია ძალიან. აისო, სერიოზულად გეუბნები, სადაც არ უნდა წახვიდი, ქვა რო არ იყო, მაინც იპოვი და გააჩენ რა. ეს ხო ქვებზე გაგიჟებული ძაღლი არის. ჯერ შუა დღეა მეგობრებო, მე ჩემთვის ხის ქვეშ ვზივარ და რაღაცებს ვთვლი გავერთობი. გიო წამოწოლილია მგონის წინავს. და საჭმელი დღეს ისე ბევრი არ წამოგვიღია. დიდ გზაზე ვიყავით, ცუდი სასიარულო იყო და ძალიან არ დავტვირთე ჩანთთან, ერთი ჩანთით ვიყავით რა. თავარია შეშა გვაქვს, ყველაფერი გამზადებულია, არავი რამე რომე. საღამოსკენ შევჭამთ. ბევრი საჭმელის რა მოგახსენებთ, მაგრამ აგერ ვიტამინ ფაუერის კრეატინი მაქვს წამოღებული. ისევ დაიქცეს.
ესეც სითხედ გამომადგება. აგერ ვაშლისტოტი მოვჭერი და მე მაჩეტეთი შუაზე გავჩეხე. ამით მინდა კარგი რაღაცის გაკეთება. ჯერ არ ვიტყვი წინასწარ, იმედია გამომივა. ჩემი ყველაზე პატარა ვიქტორინოქსით ეს დედამ იყიდა ამ გაზაფხულს ვაკეთებ, მიხვდებით რასაც. ეს ადგილი იმიტომ დაუტოვე რომ ხელი მოვკიდო თლისას, ჯვარს ვაკეთებ. ზედაური აი ეს ჩათრა დამრჩა, კარგად, თუ კარგად და სუფთად გამოვთალე, ჩემი ოცნებაა რომ ნოის მივცე მერე. მინდა რომ აი ჩემშვის რომ ჩემი გამოთვლილი ჯვარი ეკეთება ყელზე ძალიან მაგარი იქნება ჩემი აზრით. და მე მოგონებაც მექნება ვეთყვი აქეთ გამოგითალეთკო. აშკრობაზე რა ჭაში თქო და ნახოთ აბა თუ გამომივა. იმედია გამოვა. კარგი გამოდის. წვიმის ღრუბელი გვიახლოვდება. იქიდან მოდის. აქეთ სუფთა ერთიანცა, მაგრამ ნახეთ აი ესეც. აქედან მოდის რა ჩვენ კენდა. ჯობია ცეცხლის დანთება დავიწყო. ეს იყოს რომ მე დავჭდები და თუ დაგვაკლდა შეშა შევუნთებ მთლიანად. აისო ტრადიციაა რომ შენ მოდიხარ ყოველთვის ცეცხლის დანთების დროს რომ მოგცე ის ტოტები რომლებიც ცეცხლის დანთებაში უნდა დასანთებად უნდა გამოვიყენო. აი სულ აი ამაზე გეუბნებოდი გია. ახლა წაქცეულია და ძალიან ძველია და ტაისონ, შორს არ წახვიდე, მოდი. ანუ ეს სწორად იდგა თავის დროზე. ქვეშ არის დიდი ორმო, ჭასავით რა. და ეს არის წინ კარები. რორამე ვიმეს ცხარი ყოლო და ან სიტყვაზე მარტო მოხდა ვიღაც და ისე ვერ დარჩება. ამაში შეძრებოდა და მგელიან რამე რომ მივიდო და შევა ქვეშ ჩავარნილიყო. ახლა მეგობრებო, გადავლილი აქ ეკლებს და
ყველაფერი ეკლებში რა, თორე აი ქვეშ არის დიდი ორმო ძალიან. ესეც წაქცევაზეა უკვე, ალბათ 1-2 წელიც და გადაწყვება. და მობერტიკით გავიაროთ. ცეცხლი სანამ კარგად აგიზგიზდება. Ტაისონ აბა რას ფიქრობ, რაღაც სუნს ხო ვეგრძნობ რამე ისეთ სერიოზულს. რაც აქამდე არ გაგიგია. რაც აქამდე არ გიგრძნია. აუ, ტიპი კიდე თავისი ქვით დადის. აი აქეთ მეგობრებო უკვე წვიმის ღრუბელი არის. აქეთ კაი ხედებია. მოკლედ ესე მიდის ბილიკი. აი ესე გრძელდება. ესე ადის რა. იქ სხვა დროს იყოს. მოგწონს გიო? დავედით, გაკაფე მიდის და ეს ბუნებამ საჭმელი მოგცა. ცოტა წამოიღეთ თქვენო და აქ დაგახვედრებთავ რა. ყემად. ეს არ ვარგო. გიო, აი ამტოც უნდა მაღალი ბიჭი, მოდი. თუ მიწვდები, აბა, აი ამტოც უნდა მაღალი ბიჭი. მაჩეტეთი ვერ მიწვდები? აი ისეც? არა ხტები ბიჭო, აგერ ეკლებია და. აგერ ვხდები. მიდი. მიდი გიო. ჩვენი კალადაბურთელი, ყოჩაღ, მიდი. ვახშინი ფრთხილად. იტყიე? აქ ვაშტიც გვაქვს. ეს დათვ ძალიან უყვარს მე მოსავლის ასაღებად, რომ მოაქეთ გამოივლის. დადგება ორ ფეხზე და ჩამოკრიფოს. გიოს ახტომისას კოჩში გადაუბრუნდა ფეხი და დავანები იმ ტყემას თავი არ მინდა გიო, შენი ყავი კარგად. იქითაც ჩამოწვა უკვე ღრუბელი. წამოტაისონ ყურებზე ბალახები გაქვს და გაცლი. მეგობრებო, მანამდე გიოს ეუბნებოდება. გამოტყდით კომენტარებში ბავშვობაში ვის გიყვარდათ ასე ჯოხს რო დაიჭედით ხოლმე და აი ესე. წავიდა კაფვა. გონი ყველა ბავშვს გაუკეთებე და ყველას ძალიან უყვარდა რა, აი ესე, მიდი ბალახებზე. ჩემ ფავორიტი ჯოხიც. ოუ, მეგობრებო, აქ რა უნდა გაჩვენოთ? ეს არის ეკალა. დასავლეთ საქართველოში იციან. ნახეთ როგორია. ამის ეკალას აკეთებენ, მოწალვას რო ეძახიან, მოწარავ, ხახვი უნდა და ძმარი. აუ, უგემრიელესია რა. აუ, მიცი ჭმევა, ნახეთ. ნედლი ღეროები გინდა. აი კიდევ. აი კიდევ. ეს ეკლები საშიში არ არის, არ გიგონოთ, არც კი შეგერჭობათ. აი. ამ დღეებში შეიძლება ბებიაშემს უთხრა, მე ნინი ნოე ბებიაჩემი წამოვიყოლოთ, გიოს თუ წამოვა ჩემიდაც და გავიაროთ. აქეთ ქვემოთ რო ამოვიარე, სადაც მანქანა დაყავე, იქაა ძალიან ბევრი ეკალა. დავკრებთ. დაკრებ, მე ეგ ეკალა შეგიძლია ბანკებში შეინახო. აუ, ძალიან გემრიელი არის მეგობრებო, აი ძალიან, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საჭმელი არის, აი ასეთ საჭმელების სიაში რაც შედის და ძალიან სასარგებლოც. შეშა კარგი გამოდგა მეგობრებო, კარგად იწვის. ახლა დავიწყებ საჭმლის მომზადებას. დღეს მაქვს წამოღებული კარტოფილი, კვერცხი, ბოსტნეული, პური. გიო, კარტოფილის გაცხრა ხო არ იცი შემთხვევით? მეც კარგად არ ვიცი, მაგრამ დავამუღამებ. წყალი რო გქონდეს ბევრი, კარგად გავრეცხადი და აღარ გავთვლიდი, მაგრამ
მომავალ წელს აქ კარტოფილი ამოვა. აი ისო ნახლოს მიდიგიოსთან და გადაგიგდებს. რაზე უნდა აყენო? აჯიკაია სვანური მარილი ტრადიციულად. ეს ხო გიყვარს ბლომად. ძალიან კარგი. ამიტოს. დაკავებულია და მეგობრებო, ჩემი უდიდესი ოცნებაა, რომ აი ზუსტად ამ მაჩეტეთი წავიდე სადმე კუნძულზე. ეგ არის უდიდესი ოცნება და აი მაგის შესაძლებლობა ოდესმე თუ მომეცა, ისეთი რაღაცები შემიძლია ვაკეთო, რომ ქართული YouTube-ზე უბრალოდ არავის არ ქონდეს გაკეთებული. მე არ გულისხმობ სხვა ქვეყნებში მოგზაურობას და ასე შემდეგ, მაგალითად კაკორასაც აკეთებს, ან სოსორასაც აკეთებს. ორივე ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებს, მოკითხვა აქედან, მაგრამ მე ვგულისხმობ ჩემ თემაში, survival, ანუ გადარჩენის თემაში, ისეთი რაღაცები შემიძლია ვაკეთო, აი მარტო გადამღების, დამხმარის და რაღაცების გარეშე, აი მე რო ვიყო მარტო. უბრალოდ ისეთი რაღაცები შემიძლია ვაკეთო, რომ აი სხვა ვერ იზავს. ეგეც 100% ვიცი. ჩემზე მაგრებიც არსებობენ, მაგრამ მე ვგულისხმობ ქართული YouTube-ზე. Отходи туда. Ai გამოვა. კარტოფილი მზად არის. აგერ უცებ 2 წელი ჩანგალი გავაკეთე. გიო პურს ხუხავს და ცოტა ხანში შევჭამთ. გიო კაია. გულიდან მოვატრიალო მეორე. შეგიძლია ეგეთ კანიც გაიხუხოს. აი ესე. ხუხის რა ხრაშ მოიქნებს რა. ვაშლი არ გინდა გიო? არის. კი აბა, თან აქეთ ან ტყის ვაშლია და კაი მოზრდილებია უკვე. რა ჯობია მეგობრებო, ტყეში რო რაღაცას მოწყვეთ და შეჯავ. სასიამოვნოა. არ მოგწონს? აღარ თავისებური გემო აქვს მაინც.
ეკალას დავკრებ, აბა იქნებ კარგად შევაგროვო. გროვდება რა. და მოწყვიტოთ ხოლოდ ძალიან ნედლი ღეროები. მაყვალია სულ და ზემოთ არის კარგი მსხვილი ეკალა. ეგ როგორ არ უნდა მოწყვიტო. ნუ ეს წაუღებ, ნუ ეს კი ეყოფა. აიგიო, კიტრისთვის აქეთ დავდებ, ეს საკმარისია? აჰა, ერთი ნაწილიც და დანარჩენს მეგობრებო, წვრილად დავჭრი და კვერცხი უნდა შევწვათ და კვერცხს მოვაყრი მერე ზემოდან. ისე დღეს კაია რომ ხორცი არ გვაქვს წამოღებული. ხორცის შეწვა აქ ცუდი იდეა იქნებოდა ძალიან. ცხოველების მუნჩი? კი ბიჭო, ძალიან თან. დავი წელი არ გავა მეგობრებო რომ აგერ აი ამ ტერიტორიაზე რა დათმა ან ძროხა არ შეჭამოს, ან უბრალოდ არ დაგლიჯოს. ეგ არის, ამას მოვაყრე მერე კვერცხს ძალზედ მოხდება. ეს ნაწილები რავი შეჭამენ მერე ცხოველები და გადავუყრე. დაიშო მაგათ რამე მაინც დაუტოვე. საჭმელიც გაქვს, სასმელიც გაქვს. io sono rimarreli gazzre ra.
გახუხული პური, კვერცხი ყველში, კიტრი, ყველი. კაი რაღაც გამოგვივიდა. ხო დაისო. კაია? მორჩა მეგობრებო, საჭმელი მორჩა, ცეცხლი გვექნება აწი, კაი ბრომად გვაქვს შეშა, თან ეს შეშა ნელა იწვის რა, ქარიც იმდენად აღარ ქრის და სიჩქარაც არ დაიწვება. ჩიტები საოცრად გალობენ, ცოტა ხანში დაბნელდება. რო დაბნელდება, მე ცოტა ხანი ცეცხლთან ვიქნებით, ყურადღებით. წყალი ძალიან ცოტაა, ხო გიო? ახლა მეგობრებო ვიტოვებ იმეც რომ ღამით მაგრად იწვიმებს. ტაისონის ჯამი მაქვს ორი ეს ერთ რო იკეცება. მაგას აქ დავდებ. და მეორე ტაისონის ბოთლიც მაქვს, რომელსაც წყლის ის აქვს რა, გამოსაშვები სათავსოსავით და მაგებს დავდებ თუ ღამით კარგად იწვიმებს და მაგაში დაგროვდება. მე ის მაქვს წყლის ფილტრი რო ლაისრავის და მაგას გამოვიყენებ, გადავასხავ და ცოტა წყალი გვექნება რა ღამით აი. ერთი ჭიქა წყალი მაინც რო გამომივიდეს და დავლიო, საოცრება იქნება. დღეს რომ მოვდიოდით, მქონდა ცარიელი ბოთლების მანქანაში რა, წყალს გამოვდით კიდეც იქვე იყო, სადაც მანქანა გავაჩერე, უბრალოდ ჩანთა როგორ ჩაბარგებული არ წამოსულა, მანქანაში ყველაფერი ნივთები გაშლილი მაქვს, აქ რაც ვარ ჩამოსული და რაც მჭირდება ხოლმე მე მანქანას რო ვაჩერებ, ჩანთაში ვდებ რა და ეგ ბოთლები საერთოდ გადამავიწყდა. რო იქვეა წყალი აგვესო, თან გიოსთვისაც არ მაქვს ჩანთა, ერთი ჩანთით ვარ და მე მაგის გამო უფრო გადამავიწყდა, რომ ცალკე წყალით წამოგვეღო და მე რაც მაქვს ის პატარა მათარა წამოღებული 1 ლიტრაც არ არის, მაგას ვიზოგავთ 2 კაცი მთელი დღეა. ტაისონს აქვს წყალი არ იდარდოთ, ცალკე ბოთლი მქონდა ტაისონისთვის პატარა ძაღლის ბოთლი რაც არის და ეგ კი დაუსხი და აგერ კიდე უსხია. აჰა დაისო. ეს ერთობა რაც მომეცით. სასრეთ შეეხება დიდად წვიმის ღრუბელი არ არის ჯერ და ნახოთ აბა. თითქმის 10:30-ია მეგობრებო. ბნელდება. ძალიან შვიდია მინდია. ნიავიც აღარ არის უკვე. ნახოთ აბა თუ იწვიმებს. შეშა ბრომად გვაქვს. სანამ დავწვევი, მექნება ცეცხლიანთებული. შვენიერი ღამეა მეგობრებო, 7. წვიმარავი მგონი კიდე გადაიდო. არა და ზუსტად წვიმა გვინდოდა ახლა მე და გიოს წვიმის წყლის თემაში. გიო ცეცხლთან მოდი რა სასიამოვნოა იცი. მაქედა ხვინო დაჯი კიდე ვიგა. სიცივის თემაში არა მეც არ ცივა, უბრალოდ სასიამოვნოა სიტყვა. ხანდახან შეიძლება არ გციოდეს, მაგრამ სიტყვა რო სასიამოვნოა ყველაფერს მოსწონს.
ციცინათელებიც გამოჩნდნენ. აი. რიგრიგობის რო ციმციმებენ. მაგარი აი ბავშვობის მერე. სადაა? აი ხაგე. და ისონ შევარ. ხერში მყავს. რა მაგარია. ეს არის ციცინათელა მეგობრებო ახლოვდა. მეგობრებო, სად არ დავდივარ ხოლმე, მაგრამ რაჭაში ლაშქრობა მაინც ყოველთვის სუსტ ხო არა. ჯერ ხო ყველაზე ძალიან მიყვარს რაჭა. რაჭის ბუნება და რა მთელს დედამიწას მირჩევნია. მერე კიდე აქაურობა სუსტ ხო, უფრო ველურია რა. უფრო არ ეტყობა ადამიანის კვალი. ახლა რაც აქ ამოედი ნაგავი არ მინახავს. მოჭრილი ხეები, ნუ სამწუხაროდ რაჭის ტყეები იჩეხება. ეს ხო საკითხია. უფრო ველურია, მეტი დაცებელია, მეტი ცხოველია და ბევრად მაგარია რა. მაგრად ფნელა უკვე და წრიჭინები კვართობენ. დავწეკით მეგობრებო. მეგობრებო, ხმერც ვფიცავდა თუ იაგარეთ. ხმერც ვფიცავ. გიო ტაისონი არ გამოუშვა. აი, უფალს გეფიცევით მეგობრებო. ხელები მიგანგარებს ხმერც ვფიცავ. ხმერც ვფიცავ. ცხოვრებაში არ ვიფიცებოდი ხამე ხმერც. ხმა იყო დედას ვფიცავ, რა ვიყო, ნუ ეს ვფიცავ. სადაა ბანა? სამჯერ იყო ეგეთი რაღაც. აი, დედას ვფიცავ, ეგეთი შიშივით მე არ მიგწვნია.
სველზეა. საერთოდ არ მინდა ხმელეთს დაფიცება არ მიყვარს, მაგრამ მართლა გეუბნებით ტელეფონებში ვართ, რაღაც ვიდეოებს ვუყურებთ, რა ინტერნეტი გვაქვს ჩართული და მეც გავიგე, გიომაც გაიგოაგე. შეგეშინდა? ეხლა რო გითხრა დავპანიკდი თქო არა, პირიქით მეგობრებო, გიოს უთხარი გავალ თქო რა. ხო აი აქედან იყო ხერო არის. დავუკვირდეთ მაინც ტყუიები ჩავდე მეგობრებო. წეგან დედოს პიცა ვარ, ისე ვიყავი თავი და ვიფიქრე ახლა ტყუია ჩავდე და კარვიდანვე გავისვრი თქო, აი ესე პირდაპირ თქო რა. კაროს გავხევ თქო, ისე ვისვრი თქო. ძალიან მაგარი იყო. ყურადღებით ვიქნები. წყალსაც ვქარა, დაძინებამდე. მომწყურდა ეხლა. ყურადღებით ვიქნები და ხოთ რა. ესე არ მგონია კარავთან მოვიდეს რაღაც, მაგრამ წეგან თან რო გავდიოდი მის მეშინო და მე თქვი არ შევაშინო თქო და არ წამოიწიოს თქო. მოკლედ მეგობრებო, ეს ის რაჭველი დათუნია, რომელიც ჩემი ფოტოხაფანგი დავაფიქსირე. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი უდიდესი ოცნება და მადლობა ღმერთს, რომ დავაფიქსირე და რავი, უბედნიერესი ვარ მეგობრებო. იმის მიუხედავად, რომ ღამით ძალიან დავიძაბეთ და მთელი ეს ამბები, აი, მარტო ამის გამო ღირდა ეს ყველაფერი. ფოტოხაფანგში ასევე ეს კადრიც დამხვდა სავარაუდოდ კვერნა არის, რომელიც ბარახებში დაძვრება. კარგად თუ დააკვირდებით ვიდეოს მარცხენა მხრიდან ცენტრამდე, მას კარგად შენიშნავთ. მაგარი წება მეგობრებო. ძალიან ძლიერი. გესმით ალბათ. აბა ვის უნდა ვაშლი? ტაისონ გადი უკან. არა. არც ის არ გინდათ. კომართო. აი ერთი იგდია ძირს. ჭკვიანები არიან, დაუძახე და მოვიდნენ. დინათ კიდე ვაშლი, მოდი. ოიცა, მოგიწყვიტო. წამომყევი. მოეწონათ მეგობრებო. მე რო არ მომეწყვიტა ვერ დაამოყამეთ. აბა, მოდი, აი ვაშლი. აისო, ნუ უბრაზდები. გაყარა ტაისონ. აი ვაშლი.
აი აქ აწერვა დილას მაგრა დასწორებს. აი ეს ხენები ძალიან დამიმეგობრდნენ. გონია რომ მე უნდა დავრჩი და შენ წახვიდე. აღარ გამიშვებენ. რასაც გუშინ ძალიან ნატროვდი დღეს დამხვდა. წვიმის წყალი. ეს ბალახი ამოვაგდოთ ყველა ფილტრში არ გაიჭედოს. კაი არის. ბევრი არ დაგროვდა უბრალოდ. მეგობრებო, დავიძარით. აქ დარჩენა ღირდა. მარტო აი საოცარი ხედის გამო რაც დილას დაგხვდა. გიოსახა იარაღი მოაგდა ერთი საძირე ტომარა. ახლა ნახე გიო ფეხები თუ დაგვისწოდება ბალახში. ძალიან მაგარი იყო მეგობრებო, აი ძალიან და წუხელ კიდე მართლა საშიში მომენტი იყო რა. მაგრამ აი მე ჩემი თავის მიკვირს გიო რო დავწექი, ფიქრობდი. ეგეთ ხმა რო გავიგე და მაინც რო გავაღე და რო გავედი რა. აი ჩემი თავის ძალიან გამიკვირდა. ეგეთი რაღაც რო გავუბედე რომ იმდენად მაინტერესებდა რა იყო და ესე უბრალოდ ჯდომა და მოსმენა არ შემეძრო გავედი. ცხენებსაც შეეხება, ღამით რაღაც პერიოდი ჩვენთან არ იყვნენ, გაიქცნენ. მოდი დამემშვიდობე, მოდი. შენ დარჩი ტაისო. მოდი. მოდი. ვაწავედი და შეიძლება ამოვიარო ამ დღეებში კამერის წასაღებად. კარგი. მაგრად მოეწონე ამას. ხო, ნახე. ხოვის რომ მოგდენალა. ხო. გონი უნდა რომ ამის პატრონი ვიყო. რო. მოდი ერთი ლოყებზე მოგიფერები და წავა. აბა კარგად. წავედით. შეხვედრამდე. მოკლედ მეგობრებო, აქედან ვიდეოს აღარ გავაგრძელებ. საიდან მოვედით? ჩავალთ მანქანასთან, ისეთი აღარაფერი იქნება. ტალახიანი გზა გვაქვს ჩასავლელი, ცუდი დაღმართები და GoPro-საც ჩავდებ თავის ჩასადებში. და მოკლედ მეგობრებო, ნახეთ რა ტალახია. ჩაკუბებული. ჩასვლა იქნება ტანჯვა. ამ დაღმართზე და ტალახზე. გიოსაც იარაღს გამოვართ. არ წაიქცეს, იმიტომ რომ არაცვია შესაბამის ფეხსაცმელები. მეგობრებო, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა მაგრა თქვენ უყურებდით BBR Whites.